Mirian Shvelidze არის 70-იანი წლებიდან ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოთამაშე ქართულ სცენოგრაფიულ სცენაზე. Mirian Shvelidze postmodernisti მხატვარია, 60-იან წლებში გამოდის სამოღვაწეო ასპარეზზე და განსაკუთრებული როლი სწორედ მან ითამაშა ქართული სცენოგრაფიის განვითარების ისტორიაში. განსაკუთრებული ის იყო, რომ ჰქონდა თავისი ინდივიდუალური ხელწერა, ჰქონდა საოცარი გემოვნება და მოხდა ეს ხდება თეატრში, რომ ხდები ხალხთან ერთად, რომელთან ერთად ქნი რაღაც საეტაპო ნამუშევრებს. Მისი თანამშრომლობა რობერტ სტურუასთან განსაკუთრებით საინტერესოა, იმიტომ რომ რობერტ სტურუა გახლავთ ის რეჟისორი, რომელთანაც მისი როგორც მხატვრის პოტენციალი ყველაზე კარგად გაიშალა, იმ თვალსაზრისით, რომ თვითონ რობერტ სტურუამ იცის ფასი სახვითობის, სახვითი ხელოვნების ფასი მის სპექტაკლებს, ეს თანაბარობა თვითონ დრამატურგიისა და თქვათ აი ამ სახვითი ხელოვნების გამომსახველობის ძალიან საინტერესოა. მახე კაცი, რომელმაც ითამაშა ჩემ ცხოვრებაში უდიდესი როლი. ძალიან ინდივიდუალური ხელწერის მქონე მხატვარი. ასეთი რამე ერთხელ იმატება და ერთხელ წავიდა და რაღაც დაგვიტოვა. თავისი არსით შველიძე არის ძალიან ევროპელი მხატვარი. ის ყოველთვის ახერხებს თავისი პერიოდის თანადროული ევროპული მეინსტრიმის შეგრძნებას და ამ მეინსტრიმში ყოფნას. დიდი მხატვარი ყოველთვის თავისი ეპოქის ერთის მხრივ შვილია, მეორეს მხრივ ის მედიუმია, ის გარკვეულ წინასწარმეტყველურ მხატვრულ მეტაფორებს ქმნის. Ალბათ ამ თვალსაზრისით თეატრალური სამყაროს, როგორც ზოგადად სამყაროს მეტაფორა მეფე ლირში და მისი ნგრევა არის სწორედ იმ პერიოდის 80-იანი წლების ასე ვთქვათ წინასწარმეტყველური ხედვა კატაკლიზმებზე, რომელიც იმ პერიოდის შემდეგ მოხდა მთელ მსოფლიოში და არა მარტო ჩვენთან. ამ მიმართულებით შეიძლება ითქვას, რომ ყვარყვარე, რიჩარდი, მეფე ლირი არის წინასწარმეტყველური თავისი ვიზუალური სახეხატების თვალსაზრისით. ეს მიეკუთვნება ისეთ კატეგორიას დიდ მხატვრების, როგორც იყო მაგალითად იგივე ოცხელი, იგივე სოლიკო ვირსალაძე, სერგო კოპლაძე და კიდე რამოდენიმე, რომლებიც თეატრალურ ნაწარმოებს თავის მუშაობას არიფარგლებოდნენ რაღაც კოსტუმის გაკეთებისთან, დეკორაციის, არვე თლიანობაში ხედავდნენ განათებაში, განწყობაში, მუსიკაში. ეს ეპოქალური მოვლენა იყო, რომელმაც ფაქტობრივად წინამორბედთა არაჩვეულებრივი ცოდნა, გამოცდილება მიიღო, დააგროვა და ამავე დროს შექმნა თავისი სრულიად უნიკალური ენა. და ეს ენა აბსოლუტურად გამომდინარეობდა ქართული თეატრალური სანახაობის სათამაშო თვისებებიდან და რაც მთავარია, რობერტ სტურუას თეატრისთვის დამახასიათებელი რეჟისორული ხერხებიდან გამომდინარე. მნიშვნელოვანია, რომ თავისი კარიერა სწორედ რობერტ სტურუას დაუკავშირა თავიდანვე და მისი ერთ-ერთი საეტაპო სპექტაკლი, რომელიც სტურუას ბიოგრაფიაშიც უმნიშვნელოვანესია, არის ყვარყვარე. აქ უკვე აი ეს კოლაჟურობა, ის კონცეპტუალურობა, რომელიც მთელი ცხოვრება და მთელი მისი შემოქმედება ხასიათდება, საწყის ეტაპზევე გამოვლინდა და რაც მთავარია, სრულიად შერწყმული იყო რეჟისორულ ხერხებთან. შველიძის სცენოგრაფია ერთის მხრივ სცენოგრაფიის სათამაშო ფუნქციას ეყნობა, როდესაც ნივთ ატრიბუტებით თამაში არის მისი დეკორაციული გადაწყვეტის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი. ამავე დროს კონსტრუქციას ისხმარობს ძალიან
მოზომილად, ძალიან განზოგადოებულად და ყოველთვის ცდილობს, რომ შექმნას აბსტრაქტული გარემო, შეიძლება ითქვას ზოგადი ადგილის გამოსახულებით და ეს გარემო გაცილებით უფრო მეტი დატვირთვისა, ვიდრე უბრალოდ რაღაც ისტორიული ან გეოგრაფიული ადგილი, რომელიც შეიძლება პიესის რემარკებში გვხვდებოდეს. ამ მხრივ ის კონცეპტუალისტი მხატვარია უდავოდ და ამ თვალსაზრისით მისი შემოქმედება არის ძალიან მნიშვნელოვანი ქართული ინტელექტუალური ვიზუალური ხელოვნების განვითარების მიმართულებით. სხვაშორის ძალიან თავდაბალი იყო, ძალიან ნიჭიერი, უნიჭიერეს და საოცარი გემოვნება ჰქონდა. მერე მოხდა რუსთაველის თეატრში რობერტ სტურუა, გია ყანჩელი, რამაშხიკვაძე და მათთან ერთად შექმნა იყო არყვარი, რიჩარდი, ეს ეტაპობრივი სპექტაკლებია ქართულ თეატრისთვის, რომლებმაც დიდი ზეგავლენა იქონიეს ქართულ თეატრზე, ქართულ მსახიობთა თამაშის სტილზე და ამ დროს უდიდესი სახელი მოიპოვეს საზღვარგარეთ, აი ქართულ თეატრი არავინ არ იცოდა მანამდე. აი რიჩარდი როცა უკვე გავარდა ლონდონში, მერე სხვა ქვეყნებში უკვე დაინტერესდნენ ამ ქვეყნის კულტურის ძალიან ბევრი ხალხი ჩამოდიოდა აქ. რო გაეცნოთ ეს ქვეყანა. არასდროს არ ლაპარაკობდა თავის თავზე, ძალიან ჩუმი კაცი იყო. ეს თვითდაყოლილი ნიჭი და გემოვნება ჰქონდა, მაგრამ ძალიან ბევრს მუშაობდა. ძალიან შრომელი კაცი იყო. თეატრის გარდა უამრავი სხვა ნამუშევრები, ამით არ კმაყოფილდებოდა. რაღაც სხვა ისინი ჰქონდა რა ვქნა. მთელი აი ცხოვრება თეატრში გაატარა პრინციპში. შეიძლება ითქვას, რომ 2000-იანი წლებიდან გარკვეული ლაკონიზმი ჩნდება მირიან შველიძის შემოქმედებაში. განსაკუთრებით აღსანიშნავია ალბათ გოდოს მოლოდინი, სადაც ერთის მხრივ არის სცენოგრაფიული პერსონაჟი, ასე ვთქვათ, რობოტექნიკური ტიპის ხე, რომელიც მსუნთქავ ორგანიზმს წააგავს სცენაზე და ამავე დროს თითქოს ფერადოვანი ფონი, რომელიც ქმნის არაჩვეულებრივ განწყობას განათების დიზაინის საშუალებით. მისი ბოლო სპექტაკლი თამაშის დასასრული, რაც ძალიან სიმბოლურია ბეკეტის პიესის მიხედვით, რომელიც დაიდგა 2020 წელს, ის შეიძლება აი ამ ლაკონიზმის ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელია, სადაც სულ რამდენიმე ფორმა თამაშდება სცენაზე, როგორც კომედიტი და როგორც სათამაშო სცენოგრაფიის ელემენტი, ფინალის ის ფეერიულობა, რომელიც აბსტრაქტული სილურჯით სრულდება და ეს ფინალიც რაღაცნაირად გარკვეული გამომშვიდობების აქცენტად შეიძლება ჩავთვალოთ, იმიტომ რომ ის ფინალური სცენა, რომელთაც ეს სპექტაკლი მთავრდება, რაღაც წინასწარმეტყველურადაც შეიძლება ჩავთვალოთ. მირიან შველიძის გამოფენა არის რეტროსპექტული ხასიათის, ოღონდ ნამუშევრები დალაგებული არა ქრონოლოგიური პრინციპით, არამედ თემატურად. რამდენიმე მიმართულებას თავისი ქვესათაურები გააჩნია. პირველი ეს გახლავთ თბილისი, რომელიც მოიცავს დაზგურ მხატვრობას. ეს არის რაღაცა ისეთი კალეიდოსკოპური კოლაჟების მთელი ციკლი. ფერწერი ზეთის საღებავის გამოყენებით და ეს ყველაფერი ისეთ საოცარ სინთეზს იძლევა, ერთი შეხედვით ეკლექტური, მაგრამ ამასთანავე საოცარ მისტიური და ძალიან ესეთი სიზმარისეული სანახაობა იშლება. რადგან თბილისი მირიან შველიძის შემოქმედების ერთ-ერთი მთავარი მოტივია, ისევე როგორც ფიროსმანთან და ჩანს ფიროსმანით მისი აღტაცებაც, იმიტომ რომ მუდმივად აქვს რემინისცენციები ფიროსმანთან. რაც შეეხება კიდევ ერთ მსგავსებას, ეს არის ის ფაქტი, რომ მირიან შველიძემ, როგორც ფიროსმანმა, ძალიან დიდი წვლილი შეიტანა თბილისის სივრცეების გაფორმებაში. ეს არის ცნობილი რესტორნები: მარკო პოლო, ოქროს კათხა, ფაეტონი. ასევე მისი მოხატულია რიტუალების სასახლის ვიპ-ბარი.
მეორე დარბაზი ეს გახლავთ მარკო პოლო კედლის მხატვრობის ესეთი ნიმუშები. Практикулат дарбази Марко Поло არის მხატვრის ორიგინალური ნამუშევრის ხელახალი საკურატორო ინტერპრეტაცია. წარმოადგენს აბრაშუმის გზის ინსტალაციას, მთელი დარბაზი, სადაც გადარჩენილი ფრაგმენტები და ეს გადარჩენილი ფრაგმენტები წარმოადგენს იტალიელი მოგზაურის მარშრუტზე ქვეყნების საიმიჯო სახეებს, ერთმანეთთან დავაკავშირეთ რუკის პირობითი ხაზებით. Და აი პრაქტიკულად მირიან შველიძის სამყაროში გვამოგზაურებს. რაც შეეხება მეორე სართულს, ეს გახლავთ სცენოგრაფიის მთელი ეს განყოფილება სეგმენტი, სადაც წამოღებული რეკვიზიტებიც კი იქცა ეს ერთგვარად ვიტყოდი ექსპონატ არტეფაქტად. თეატრის თემით ჩვენ გსურდა გვეჩვენებინა, რომ მირიან შველიძე არამხოლოდ თეატრის გამორჩეული მხატვარია, არამედ არის ესეთი ფენომენის, როგორიც არის მხატვრის თეატრი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმომადგენელი. რას ნიშნავს მხატვრის თეატრი? ეს არის თეატრის ისტორიულად ჩამოყალიბებული ტიპი, რომელშიც მხატვრობას თანაბარი მნიშვნელობა აქვს დრამატულ მოქმედებასთან. მხატვრის თეატრი საქართველოში დაიწყო, ჩემი აზრით, ავანგარდისტი ხელოვანების შემოქმედებით და ეწერვას მიაღწიეს სწორედ რობერტ სტურუას თეატრში. ან გაერთიანდა რეჟისორის თეატრი, დრამატურგის თეატრი და მხატვრის თეატრი. ეს გამოფენა რომელიც ძალიან დიდი ამბავია, იმიტომ რომ თეატრი ისეთი რაღაცა, ერთი პლუსია და ერთი მინუსი, რომელიც სწორი არ ვიცი. ცუდი სპექტაკლი ქრება და არაფერი არ შევა გამოჩენილი სპექტაკლის ქრება. აი ახალგაზრდათა მარც კი იცის. რა იყო რიჩარდი, რა იყო ყვარყვარეს ხომის სპექტაკლები. გამოფენა მაჩვენა რა მასშტაბის მხატვარი იყო. ძალიან დიდი მასშტაბის. მირიანი ზღვაწლია ის წარმოუდგენელი იმ მხრივ, რომ ეპოქალური სპექტაკლები აქ ეგიშიათად ხდება. ახმეტელის მერე ეპოქალური სპექტაკლები ჰქონდა. შეიძლება მიშა თომანიშვილს, სხვა არავის და ეს სტურუას და თემურ ჩხეიძეს. ხო და იყო თანაავტორი, მონაწილე. ეს იყო გენიალური მხატვარი. მაგრამ მე მაინტერესებს რა მოახდინა ჩემში ამ ადამიანმა. ჯერ ერთი გამხსნა. რაც იყო მიმალური, იმასაც ახლა ასე კი არ გააკეთე, რომ სპეციალური პედაგოგი კი არისო. ეს იყო ადამიანი, რომელსაც მე არ შემიძლია ბევრი ლაპარაკი, იმიტომ რომ ცოტა უზნეოთაც მეჩვენება, როცა შენ აქებ ადამიანს, რომელიც შენი სიკეთის ნაწილია და შენი ისეთი ძირფასი ფიგურა, რომ ეხა საჯაროდ სიყვარულის ახსნა არ შეიძლება. ამიტომ მე ახლა მირიანზე რომ ლაპარაკობ, მე ცოტა ფცხვენია. იმიტომ ეს არის, აი თუ მყავდა ცხოვრებაში რამდენიმე კაცი, ნუ ხუთი. ეს არის პირველი. ასე არ არის, თეატრი შეიძლება იმუშაო 100 წელი, მაგრამ ვერ გაიგო რა არის თეატრი. მირიანმა თავიდან იცოდა რა არის თეატრი. და იყო არაჩვეულებრივი კაცი. მეგობარი, უღალატო, ძალიან ისეთი რაინდული კაცი. ეს არის მისი ოთახი თეატრში. სადაც ძალიან დიდ დროს ატარებდა, აქ იქმნებოდა ყველა ესკიზი, მაკეტის დეტალები. ვიტყვი, რომ ძალიან პატრიოტი იყო და ძალიან უყვარდა თეატრი და ეხა ვკითხულობდი მის მოგონებებში 90-იან წლებში, როცა იყო სამოქალაქო ომი და გარშემო სროლა იყო და თეატრს საფრთხე ემუქრებოდა. შეიძლება, ანუ ესე ფიზიკურად ვერაფერს ვერ იზავდა, მაგრამ ყოველ დღე მოდიოდა დილიდან საღამომდე ამ სროლებში და ეგონა, რომ წვლილი შექონდა თუნდაც შენობის გადარჩენაში. არ უყვარდა თავის თავზე საუბარი, დიდად არ ცელოდებოდა ქებას და დიდებას და თავისი შემოქმედებით და თავის ნახატებით და დეკორაციებით გვესაუბრებოდა.
მუდმივად დარჩება ის სული, ანუ რაღაც არამატერიალურს გადმოსცემდა ყველაფერში და ეს არამატერიალური იმდენად მარადიულია, რომ სული არსებობს ყოველთვის.